სიმბოლური დღეა ერთი მხრივ, ზეიმობთ ქართული სახელმწიფოებრიობის მწვერვალის დავით აღმაშენებლის დღეს და მეორე მხრივ ზოგადი აზრით თუ კი რამ განაპირობებს სახელმწიფოებრიობას და თუ კი რამე არის მისი საფუძველი, ეს განათლება, ხოლო განათლების ყველაზე უკეთესი გამოვლინება უნივერსიტეტი, მით უფრო რომ საქართველოს უნივერსიტეტს, ქართულ უნივერსიტეტს, რომელიც ივანე ჯავახიშვილის სახელს ატარებს, ბევრი ფუნქცია ხვდა აწილად, საკუთრივ განათლების გარდა, ეს არის საქართველოს იდენტობის ერთ-ერთი განმსაზღვრელი ნიშანი. დღეს სწორედ აი ამ თემის ირგვლივი ტრიალებთ და მათ შორის საინტერესო ამბავი არის ისიც, რომ დამკვიდრდა ტრადიცია, რომლის მიხედვითაც ამ უნივერსიტეტის გამორჩეული ლექტორები კითხულობენ ლექციას და 12-ში ექნება სტიტიპის საჯარო ლექცია ქალბატონ მზე ქალაშანიძეს. სწორედ მასთან გახლდით სტუმრად ლეგენდარულ მზე ქალაშანიძესთან, რომლისაც მე გამოგიტყდებით და ჩემი სტუდენტობისას ძალიან მეშინოდა და ეს შიში მთლიანად დავტოვე მის სახლში. მოდი მოусმინოთ აი ამ ჩანაწერს. გამარჯობა. გამარჯობა გიორგი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში რომ გმასპინძლობთ. მოგლედ პირველ რიგში დავიწყებ კითხვით, რომელიც ალბათ ბევრჯერ დასმულა, ბუნებრივია. უნივერსიტეტის დაარსება წინ უსწრებდა დამოუკიდებლობის გამოცხადებას. რაღაცნაირად სიმბოლურად დაემთხვა ისე, რომ განათლებას უნდა ეფუძნებოდეს სახელმწიფო და ამ უნივერსიტეტის ერთ-ერთი ძირითად შემადგენელი ნაწილი წლების განმავლობაში ჯერ იყო მამა თქვენი, მაგრამ მერე უკვე იყავით თქვენც. მე მაინტერესებს თქვენეული უნივერსიტეტი, როგორც ფენომენი რა არის და მერე რამდენად პასუხობდა ეს უნივერსიტეტი აი ამ მოთხოვნებს. უნივერსიტეტის დაარსების იდეა დაიწყო პეტერბურგში. ივან ჯავახიშვილმა დაიწყო, იმან შემოიკრიბა გარეშემო ქართველი სტუდენტები. მამაჩები მაშინ სტუდენტი იყო და ინთევითვე ამ საქმიანობაში ჩაერთო. უნივერსიტეტის დაარსების იდეა ივანე ჯავახიშვილს და აი მის გარეშემო ყოფილ ხალხს არ მიაჩნდა უბრალო სასწავლებლის დაარსებად. უნივერსიტეტი აი საქართველოში იმ პერიოდში მოიაზრებოდა და იყო კიდევაც როგორც ქართული საზოგადოების საზოგადოებრივი და ინტელექტუალური განვითარების ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი. ეს იყო რეალურად ილია ჭავჭავაძის ხაზის გაგრძელება. გარდა საგანმანათლებლო ფუნქციისა, რაც აქვს კლასიკური აზრით უნივერსიტეტს, აღმოჩნდა წლების განმავლობაში, რომ უნივერსიტეტი გახდა იდენტობის ერთ-ერთი ნიშანი და ჩვენი სახელმწიფოებრიობის, რომელიც დავკარგეთ, ერთადერთი მახასიათებელი, რაც ეს ცოტა მინელებულ პულსაციას ჩვენი ეროვნული ვთქვათ განცდისა რაღაცნაირად ვთქვათ თავის რიტმს ძენდა. ეს დამატებითი ფუნქცია ფენეული ხედვით რამდენად ვთქვათ ზუსტად აუცილებელი იყო უნივერსიტეტმა. პოლიტიკურად თუ გნებავთ აუცილებელს. არსებობს ერთი ძალიან საინტერესო დოკუმენტი, რომელიც ახლა ხად გამოვაქვეყნებ მამაჩემის არქივიდან. ეს არის მამაჩემის წერილი სოციალ-დემოკრატებს, სადაც ის სვამს საკითხს ქართული ენის მნიშვნელობისა ქვეყნის საზოგადოებრივ მოწყობაში და ვინაიდან უნივერსიტეტი უნდა ყოფილიყო ქართულ ენაზე, ეს იდეა რა თქმა უნდა უკავშირდებოდა საქართველოს დამოუკიდებლობას და ქართული ენის აღიარებას როგორც საქართველოს ძირითადი სახელმწიფოებრივი ენისა. ოდესაც უნივერსიტეტს არსებდნენ ბევრი მოწინააღმდეგე იყო და ესენი არ იყვნენ მარტო პოლიტიკური მოწინააღმდეგები, იყვნენ მეცნიერები, რომლებიც მიიჩნევდნენ, რომ ქართული ენა არ არის მზად იმისათვის,
რომ ქართულ ენაზე მეცნიერული კვლევა და სწავლება წარმოებდეს. ანუ ეს არ არის სამეცნიერო ენა თავისი აპარატით. ადია. საბჭოთა დროს, როცა თქვენ მოგიწიათ მოღვაწეობა, თქვენ მოღვაწეობდით დამოუკიდებლობის პერიოდში შემდეგ. რა თქმა უნდა, მაგრამ მე გულისხმობ მაინც უფრო მოღვაწეობის წლებს და რატო. ეს საფრთხე უკვე იმ პერიოდში ერთი შეხედვით შეიძლება ვიღაცისთვის მოხსნილიც იყო. მაგრამ რეალურად მთელი ეს გარემო, რასაც გულისხმობდა საბჭოთა კავშირი და მისი რეპრესიული მანქანა სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა ეპოქაში, მაინც ტოვებდა უნივერსიტეტს როგორც კუნძულს, რომელიც რეალურად რაღაცნაირად ამას ასხივებდა. აი თქვენს დროს რა სირთულეები იყო ჯერ კიდევ? ასეთი აშკარად გამოხატული იყო ასეთი ერთ-ერთი მცდელობა, რომ ქართულ უნივერსიტეტში ზოგიერთი ლექციები წაკითხულიყო რუსულ ენაზე. იყო. ახლა რუსული ჯგუფები უნივერსიტეტში იყო. და მე მგონი დღესაც არის რა სექტორი. დღესაც არის, კი. ეს სექტორული არის. რა თქმა უნდა, ეს სექტორულია და მახსოვს მაშინ მარიკა ლორთიფანიძემ და მე ძალიან დიდი წინააღმდეგობა გაუწიეთ. ეს იყო უკვე უფრო გვიან. და ეს წინააღმდეგობა, აი ძველიც, შემდეგიც, როგორც აღმოჩნდა, ერთი მხრივ იყო აუცილებელი და გამართლებული, მაგრამ რეალურად სულ შედეგს აღწევდა. რა იყო ამის მიზეზი? ავტორიტეტი უნივერსიტეტმა მოიპოვა ამხელა, რომ რეალურად აი ამ პროფესურასთან შერკინება თვით სახელმწიფოსაც კი ცოტა ეშინოდა. უნდა მოგახსენოთ, რომ უნივერსიტეტს მაღალი ავტორიტეტი ჰქონდა, ისეთი ხალხი მუშაობდა, რომ ასე თუ ისე მათ ხმას უსმენდნენ. ჩვენი დროის ნიშანი რა უნდა იყოს უნივერსიტეტის? რამდენად უნდა ეფუძნებოდეს ის ერთი მხრივ ტრადიციებს და მეორე მხრივ რა არის ის ახალი, რომელიც მან აუცილებლად უნდა მიიღოს? ყოველ სამეცნიერო და სასწავლო დაწესებულებაში, რომელსაც წინსვლა უნდა, აუცილებელი არის ბალანსის მოპოვება კარგ ტრადიციასა და ახალ შორის. უნივერსიტეტი მჭიდროდ უნდა იყოს დაკავშირებული როგორც სამეცნიერო დაწესებულებებთან, ისე სკოლასთან. თუ სკოლა არ იქნა კარგი, ჩვენ კარგ უნივერსიტეტს ვერ მივიღებთ. კი ბატონო, მოდი კიდე ერთხელ მიულოცოთ უნივერსიტეტს საკუთარი დღე, რომელიც ყველასი ამავდროულად და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ნამდვილად ასე იყო. აი ამ ფორმატიდანაც კიდევ ერთხელ გილოცავთ და კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას უხდი ქალბატონ ზექალაშანიძეს, ისევე როგორც ძალიან დიდ მადლობას გიხდით თქვენ ბატონ თარხუჩ ჩვენთან სტუმრობისთვის. ბატონი თარხუჩ ჯავახიშვილი არის ჩვენი სტუმარი, სრულიად ლეგენდარული ივანე ჯავახიშვილის შთამომავალი ადამიანისა, რომლის იდეასაც ეფუძნება საქართველოს უნივერსიტეტი და არა მხოლოდ ეფუძნება, არამედ ის იყო ერთ-ერთი მთავარი განხორციელებელი ამ საქმისა. რეალურად მისი მასშტაბები, მე მგონი, ჯერჯერობით მაინც არ არის შესაბამისად დანახული და გათვალისწინებული. მე მინდა ორი სიტყვით მოგვიყვეთ მასზე, როგორც ერთი მხრივ პროფესიონალზე, ბუნებრივია, მაგრამ მეორე მხრივ ადამიანზე, რომელიც საზოგადოების თვალწინ შეიძლება ლიანად არ ჩანდა. ის გამორჩეული იყო თავისი თავდაბლობით, ბუნებრივია, და ესეც იყო მისი სიდიდის ერთ-ერთი ნიშანი. დიდი მადლობა მოგზანებისთვის და მოგვიყევით ორი სიტყვით ბატონ ივანეს. ისიც ადვილი იქნება ჩემთვის. ცოტა უფრო თუ დამიკონკრეტებ. კონკრეტულად იმაზე, იმ დაკვირვებებზე, რომელიც თქვენ ქონდათ მასთან დაკავშირებით და რომელსაც აი ახლა ძალიან ხშირად იგონებთ ხოლმე, თუნდაც საკუთარ თავთან, და მოდი გავანდოთ ამ შემთხვევაში მაყურებელსაც. ხო, ნუ რაში, ნუ პირველი ყოვლისა მადლობას იხდით მოწვევისათვის.
მიულოცავ უნივერსიტეტს და ყველას, ასე ვთქვათ, ყველა იმ ადამიანს, ყველა იმ ქართველს, არა ქართველსაც, რა თქმა უნდა, რომლისთვისაც ეს უნივერსიტეტი თავისთავად ცნება, ეს მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა სიტყვები არ არის და უბრალოდ როგორც რაღაც უმაღლესი სასწავლებელი. იმიტომ რომ ეს მართლაც ასე იყო, აი ხალხალ ბატონო მზეხალა ძალიან კარგად ილაპარაკა და ფაქტიურად ამომწურავად განიხილა კიდევაც, ასე ვთქვათ, რა მნიშვნელობა ჰქონდა უნივერსიტეტს და რისი თქმა შეიძლება. ცით შემთხვევითი არ არის, რა თქმა უნდა, რომ სამ დავით აღმაშენებლის ხსოვნის დღეს დაემთხვა უნივერსიტეტის დაარსება. მაგრამ ამასთან დაკავშირებით მე მინდა გავიხსენო ერთი ძალიან საინტერესო გამონათქვამი, რომელიც ერთხელ ითქვა სულ რაღაცა და მე მართალი გითხრათ აღარც არავის გახსენებია. კონკრეტულად რა არის ესა? ბატონმა აკაკი ბახრაძემ ერთ-ერთ თავის გამოსვლაში ასეთი რამ თქვა, რომ უნივერსიტეტის დაარსება მან შეადარა დიდგორის ბრძოლას. და ესეთი ძალიან ესეც იყო. დიახ, ცოტა ესეთი რაღაცა ძალიან კარგი ხატოვანი ფრაზა იყო, რომ ეს იყო ინტელექტუალური დიდგორიო, რომელიც ასევე გამარჯვებით დასრულდა. დიახ, რა თქმა უნდა, და მე მგონია ეს ძალიან კარგად არის დამახასი და ესეც კარგად ახასიათებს. აი ამ გამარჯვებაში ლომის წილი ჰქონდა სწორედ ივანე ჯავახიშვილს, ადამიანს, რომელმაც მართლა განსაზღვრა ქართული საუნივერსიტეტო სივრცის ჯერ ბუნებრივი აწყო და მე რაღაც აზრით მომავალი, იმიტომ რომ სტანდარტად იქცა. როგორი იყო აი მისი დამოკიდებულება აი ამ პროცესისადმი, როგორ იგონებდა აი ამ ამბებს, რომელიც მარტივი არ ყოფილა. მე ვიცი რომ დიდი წინააღმდეგობა ქონდა. რა თქმა უნდა. ეხლა როგორ იგონებდა მართალი რუგისათ, ეხლა ბევრს არაფერს მოგახსენებთ, იმიტომ რომ ხო აი გადმოცემით, მესმის რო თქვენ შეიძლება ხო მესმის. კი კი კი. ჩემ დასამწუხაროდ ჩვენ დროში ავსწრით, მაგრამ ოჯახური ტრადიცია ალბათ რაღაცა მოგონებებს ხდა. რა თქმა უნდა, ნაწილობრივ ოჯახური, ну, უფრო მეტად შესაძლებელია, როდესაც ესე იგი ადამიანი ეცნობა იმ რაღაცა მასალებს, რომელიც არსებობს ისევ და ისევ ეს ოჯახში იქნება თუ კიდევ რაღაც სხვაგან დაცული. Ну, რა შეეხება თქვენ კითხვას, რომ მისი დამოკიდებულება როგორი იყო, ისეთერთ შევატრიალებ კიდევაც ამ კითხვას, რომ აი კი როგორი უნდა ყოფილიყო? როგორი იყო დამოკიდებულება არა ფაქტისადმი, არამედ აი მოვლენებისადმი, როდესაც თქვათ აი სირთულეები, სირთულეები. რა თქმა უნდა, ეხა ისევ და ისევ მასშტაბზე მე გავიხსენებ აი ამ რამდენიმე წუთის წინ ზეკალა შანიძის მიერ ნათქვამს, რომ რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი რამ იყო. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს იდეა თავისთავად ქართული უმაღლესი სასწავლებლის, ასე ვთქვათ, შექმნისა, ეს მოდის უფრო ადრინდელი დროიდან, ილია ჭავჭავაძიდან და ასე ვთქვათ, აი იმ თაობიდან. მაგრამ იმ პერიოდისათვის, რა თქმა უნდა, როგორც ჩანს და როგორც ჩანს კი არა თავისთავად ცხადია, ეს პრაქტიკულად შეუძლებელი იყო. და შემდეგ უკვე აი 900-იანი წლებიდან მოყოლებული, აქ ალბათ უნდა გავითვალისწინოთ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი ისიც, რომ თვითონ აი ამ რუსეთის იმპერიულმა ხელისუფლებამ ერთგვარად შეასუსტა ეს მუხრუჭები. ეხლა ეს რაღაცა ლიბერალიზმის თუ კიდევ რაღაცა ესეთი გულკეთილობის გამო კი არის? უფრო სისუსტის ბრალი იყო. არა, იცით, პრაგმატული, ასე ვთქვათ, მიდგომა იყო, იმიტომ რომ ხედავდნენ, რომ ასე ვთქვათ, რაც უფრო ძალას ატან ადამიანს, მუდამ ეს ვთქვათ, ქმედება უსტის ნიშანი იყო ეს. აი ამიტომაც ეგ იყო. შემთხვევითი არ არის, რომ ეს ის პერიოდი არის, როდესაც დაახლოებით ესე იგი ის პერიოდი, როდესაც ვთქვათ, ქართული გიმნაზია იხსნება, მანამდე ვთქვათ, ერთი 20-30 წლით ადრე ეს ხო წარმოუდგენელი იქნება. ამ პერიოდში არაფერი არ არის შემთხვევითი და შემთხვევითი არ ყოფილა არც ბატონ ივანეს გარდაცვალება, მე მგონი. კი, ეს ცოტა ესეთი ვარაუდის მისტიკის ნაწილია, მაგრამ რეალურად რაღაც სიმბოლური აღმოჩნდა ეს ამბავი. ხო, რა თქმა უნდა, ხო. და თქვენი აზრით, მოდი აი ბოლო კითხვას დაგისმებთ, რას გულისხმობს თქვენეული უნივერსიტეტი უკვე მომავალში? ანუ რა არის საუკეთესო გაგრძელება, რა არის მისი, ვთქვათ, თანამედროვე როგორც ქალბატონ მზეკალავს კითხე, ყოფნის ნიშანი თქვენთვის, როგორც ადამიანისთვის, რომელიც უბრალო არ არის უნივერსიტეტი და სულ ერთი?
Ratkomda universiteti es aris eso tvat ganatlebis ziritadi era da ganatlebis gareshe rom eri ar arsebobda kha prostorot ar fizikur arsebobaze arari mara fikirat mara mat shoris alos fizikura da es khom sruliat tskhadia ra amitomats isit ak gadauchardeblat sheizleba itkvas rom universiteti es aris eso tvat chota khadovana pitqvi tvat kveqnis arsebobis tvat is intelekt ალური არსებობის ესე ვთქვა თავი და ბოლო, ანუ როგორც ითქმებოდა ხოლმე, ალფა და ომეგა. Да, амитомац, რა თქმა უნდა, ყოველ გვარი, ასე ვთქვათ, რაც კი შესაძლებლობა არის, ძალისხმევა უნდა იყოს მიმართული სახელმწიფოსი და რა თქმა უნდა, ადამიანების, ასე ვთქვათ, იგივე ადამიანების, იმისათვის მე შედამე რომ ეს უნივერსიტეტი არა მარტო უბრალოდ არსებობდეს, აგრძელებდეს თავის არსებობას, არამედ ეს კიდევ უფრო განვითარდეს, უფრო ჩაღრმავდეს და ისევ და ისევ მე შედამე აქ ალბათ რომ ზეხალამ რაცა თქვა, იდევაც რომ აქ ერთდროულად შერწყმული უნდა იყოს ეს ტრადიცია, ზომიერი ტრადიცია და ამავე დროს რა თქმა უნდა მომავლისაკენ მზერა. უგრომესი მადლობა მობრძანებისთვის, კიდევ ერთხელ გილოცავთ თქვენს და ყველა ქართველს ქართული უნივერსიტეტის დღეს და მე მაქვს ახლა პატივი მოიწვიო ანსამბლი, რომელიც სწორედ აი ამ უნივერსიტეტს წარმოადგენს და რომლის სახელიც არის უნივერსიტეტი, ძალიან დიდი პატივისცემით გთხოვთ მობრძანდეთ, მე გადავმისამართდები უკვე იქით მაყურებლის ამპლუაში და სიამოვნებით მოგ თქვენ დაბრძანდით, მოუსმინეთ ასევე. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო. მე კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს, დავით აღმაშენებლის ხსენების დღეს და ასევე უნივერსიტეტის